გენერალური შტაბის უფროსის პირველმა მოადგინემ ბრიგადის გენერალმა ვლადიმერ ჩაჩიბაიამ პირად შემადგენლობას წვრთნებსა და სამხედრო განათლების ახალი სარდალი პოლკოვნიკი ლევან ბერია წარუდგინა. ღონისძიება საქართველოს თავდაცვის სამინისტროს შემეცნებით საგანმანათლებლო ცენტრში გაიმართა. სიტყვით გამოსვლისას ბრიგადის გენერალმა ვლადიმერ ჩაჩიბაიამ პოლკოვნიკ შალვა ბაჯელიძეს გადაწეული სამსახურისათვის მადლობა გადაუხადა. მან ახალ თანამდებობაზე პოლკოვნიკ ლევან ბერიას წარმატებები უსურვა და მხარდაჭერა აღუქვა. ცვლილებები როტაციის წესით განხორციელდა. წვრთნებისა და სამხედრო განათლების ახალი სარდალი სპეციალური ერთჩერჩევის საბჭომს მიერ შეირჩა. კურსი წმებელ სამხედრო განათლების სარდლობის დარჩება ის აღებული, რომელიც ჩემს წინამორბედს ჰქონდა. ეს არის ცენტრის შექმნა, საერთო საჯარო ცენტრის შექმნა, სხვადასხვა დაწესებულების განვითარება, აგრეთვე სასწავლო და სათვნელი პროცესების განვითარება. აქედან გამომდინარე, ჩემი და ჩვენი სარდლობის გეგმაც ეს არის, უფრო წარმატებული გავხადოთ წვრთნებისა და სამხედრო განათლების სარდლობა, უფრო მეტად დავეხმაროთ შეიარაღებული ძალების ქვედანაყოფებს წვრთნების აღსრულებაში, წვრთნების შესრულებაში და მთლიანად შეიარაღებულ ძალებს იმისათვის, რომ ქონდეს